სალამი ძმებო, ვისაც სახლში საწვნის კეთება გეზარებათ და აჩიკოს დაემსგავსეთ, მე გეტყვით დღეს გვექნება გაყინული პროდუქტები, რომლებიც მზადდება ან air fryer, ან microwave, მიკროტალღურში და air grill-ში. პირველი არის ლაზაგნე, იგივე ლაზანია, რომელსაც წერია, რომ 15-16 წუთი უნდა დედა აეროგრილში და 40 წუთი უნდა აი ამ ბაში აეროგრილში და 15 წუთი უნდა იმაში მიკროვეივში. ასევე გვაქვს პოულეტ კური კოკო, პოლო კური კოკო. ეს არის ნამდვილი იტალიური ფრანგული ბაყაყის რაღაც დედამლობა, რომელიც ვიდზე ისეთია, რომ თითქოს აი ეის ვენტურას რო ისმო აქ, ხო იცი ძაღლი რო უნდა მოიპაროს და არ დაამტვრიოთ ყუთი რო უჭირავს, ლიფტი და რა ხარუხით რო გამოაქვს. აი ეს რა არის? დარდანელი მაგარია შეჩემა, კრევეტები და იგი. აი. ეგ კერძია. ესა კერძი არის, აბა რა არის აჩიკო. ესა ფახლავაა, ეს არის ტოლოკატო ტესლა. ნიკოლა ტესლას ძალიან კარგი რაღაცა. ასევე გვაქვს საფანერში მომზადებული თევზის ჩხირი, ჩხირი არ არის შეჩემა, ის არის ბობოლა ფილე არის. ეს როგორ ოთხი ყველის პიცა. ფრი, ბოკო, ბონ აპეტიტო კოლე. ყური. გამოსაცხობია? ეგრე მომზადებული, იურიანი ყური არის ბაღი. და ცხელს მიიჩნევ? საშიშროება, რომელიც არის მარიოტის ისე არის. აი ჰა? აი არის. აი არის, ვიცი, მაგრამ ფირმას ვიძახი. და ყველიანი კოტლეტა ნახუი ლეგკო ნავსეგდა ნახუი აი რევიდან შედგები რო ვიცი. რუსეთს ეხა შევყარეი ძმა მანამდე ლაზაგნე და თევზის ფილე ფիշი ფი. ჯერ ნუ ხარ მოუთმენელი. არ შეიძლება რა აღებას თითქოს. რამდენს გიწევს? 15 წუთში. ამას 14. YouTube-ზე რა ხდება? არაფერი არ ხდება, ყველგან მე ვარ. ტვინი მო. მართლა მე თვითონ დავიყალე, YouTube-ზე ვეღარ შევდივარ. ჩემპიონთა ლიგის კი არა, მსოფლიო ჩემპიონატის ნახევარფინალს ვუყურებ გუშინ. ვუყურე. მერე? გამოვრთე. ხო არ შეგაყვანე. არა. არა? არა, მე კიდე. პირველ ჩემპიონატზე იყო რომ 1-0 იყო და მერე 2-1 დამთავრდა თუ რა? მესი არის ფენომენი, იმიტომ რომ 39 წლის ასაკში. ხო, მერე რა. მერე რა, 39 წლის ასაკში რა? მესიო რონალდო. 6 7. აღარ არსებობს, ხო? არა, ბიჭო, მე თავიდან ვიძახი, რომ ეს რონალდო მეთქი გაზუქებული ტიპია მეთქი, ეს მესი თითქოს ჩემი თანასოფლელი არის, კარალეთიდან არის რა. აი მგონია რომ ეგეთი ტიპი არის, რომ დაჟე ვიღაცები რომ მიდიან მესი როგორ ახარ და წამოდავლე. რევიდან შეიძლება? რაღა დრო დავკარგო. ორი-სამი კერძი ერთად შევაგდო, მაგის დედამ. ესა ფრი არის, ხო? ეხა ამაში ფრის ჩავყრი. წადი იქითა, გადი ბიჭო, ნუ შემოდიხარ ჩემ იურისდიქციაში. წადი არა, გაინტერესებს შენ როგორ იწვება და გადი იქით. ნაჭამო და ურემნელეს. კაი ბიჭო, გაჩენდი რა. ნახე, რამდენ ადგილს კარგავ. ნახე. არა, შენ ხო არა, მე მივხვდი ეგ. პრინციპი ჩემი არის. ეს ცოტა ჩინური ყ-ები მოათრიეს. ეს არის ისა სოკაიდო, ეს არის სოლექსი, იმენა ფრანსე აწერია რომ სუფთა ფრანგულია. იყო 120 ლარად შეჩემა საფრანგეთიდან ვაფშე რა დუხის ყუთსაც ვერ ჩამოიტან. რამხელა ბარემ დრო გვაქვს. ეს გჭირდება მერე? სანამ ველოდებით მეგობრებო, თქვენ ალბათ იცით რომ ჩვენი სპონსორია ბეტსონ სპორტი, რომელმაც დღეს დაგვირეკა და საჭმელი გვიფუჭდებაო და გამოგვატანა ეს პროდუქცია. მადლობა მათ ამისთვის. ეს ეს მაგრა. შენჯღრევა უნდა ხოლმე შეჩემ. რაც შეეხება, რომ ეხა მე გრილად მოღეღილი ვზივარ ბოდიში რა. ეს არის გრის დამსახურება, რომელიც ეს კონკრეტული მოდელი Wi-Fi პულტით, Wi-Fi მოდულით იმართება, პულტიც აქვს, მაგრამ შეგიძლიათ სახლიდან გასული რო ხართ, მიხვიდეთ სკაპ სკაპ და ჩართოთ კონდიციონერი სახლი გრილი დაგხვდეთ, ან ტაიმერი დააყენოთ, რომ ბევრი არ დაწვას და თან სანამ მიხვალთ ნახევარი საათით ადრე გრილი ოთახში შევწათ. ასევე აქვთ აქცია 14-დან 27 ივლისამდე, ვინც გადაიხდის სოლო ბარათით, ქეშბექი 30% ღირებულება ამ კონდიციონერის დაუბრუნდებათ უკან. ჩემი unlimited ბრატან. ჩემი ეს 300 ლარიანი კონდიციონერი იყიდო, 30% რამდენი 120 ლარი გამოდის, არა? აქცია ვრცელდება სპლიტი, და მულტი-სპლიტ კონდიციონერებზე, აი ბევრი ორი რო ყენდება და ხუთი და ასე შემდეგ, მაგეებზე. დანარჩენი კი იცით რაც უნდა მიბრძანდეთ და შეიძინოთ, ან ნებისმიერ მაღაზიაში მოიკითხეთ ლაზანია და გრის კონდიციონერი. და კიდევ, აი ეს არ დამთავრებულა აქ. დამატებით 5%-იანი სკიდკუ ნავს საეჭვო კაცი ეფირე საეჭვო პრომოკოდით ვინც მიხვართ, კიდე დამატებით 5%-იანს კანჯიბეში ჩაიდებთ. აქა ჩანს, ბიჭო. ეს რა მაგარი არის? არ მინახავს ესეთი. რამე უნდა ჩავდო ამაში შეჩემ. კიევსკი კატლეტს ჩავდებ რა. არა, ეხა რო იმას ტურს რო ამოვიღებ, კიევსკი კატლეტით ჩავანაცვლებ. არა ჯობ, ოუ, შეჩემა. გახსოვს რამდენი ვეძებეთ იქ? ტრადიციული კერძი კიევში რა გაქვთ მეთქი, რო არ იცოდნენ კიევური კატლეტი. ხო ჭამეთ. არა, ჭამეთ რაღაცა შეჩემა. ვაფშე გონზე არ იყვნენ ბიჭო. კიევში იმენა გონზე არ იყვნენ კიევური კატლეტის. მე მგონი ჩვენ მოვიგონეთ ქართველებმა, არ ვიცი. ოღონდ შეიძლება, არ არის ეგ. მე მამაძაღლი, ეს პური უკვე მზად მაქვს. კაი, ეხა ეს უნდა კიევსკი კატლეტიც უნდა ჩავანა. გაუ, წეღან არ გამოვაღე, გააჯვი რა. ბიჭო, ცარიელი მაცივრის გამოგება რო იციან. კადრი უნდა ვანახო. ო, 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 ო. ცოტა ადრე მოგივიდა. ესა? წადი ბიჭო, რა კადრი? გააჯვი, ყურება გინდა შეჩემა შენ რა. ოპა! ეს გესმის? ცონი არის შიგნიდან. მაგრამ ნიური ხის რო აქვს შიგნით კარაქი. ნიურიანი კარაქი. სხვათა შორის აი ბოლომდე მომაებული. ბევრად გემია იგი აგროჰაბში ნაყიდი ბაგეტები. მე სულ მიდევს ეს სახლში. მაცივარში. აი ეს ბაგეტი მყავს და მამაკი. გაყინული? გაყინული ბაგეტი გადმოვიღებ 10 წუთში მაქვს ახალი პური. ცონია პაპა. მე მეგონა მთელი კერძი. რა ხარ ეს? ფენოვანი სოლი მოვტანე? ფენოვანი სოლი. გადაახვიე. რამე უნდა გადავახვიო ამაში. კიევური კატლეტი გადაახვიე და Wait, brother. სულ ეგ შენი რაღაცა ეს ეხა იმას იზავს შეჩემა. რა, უნდა მივაწებო ეს შენ. ეს ღია უნდა დაუტოვო, იმიტომ აქედან ყინულები უნდა გამოვიდეს, თორე ეგა. ესა გამიდან. რას აკეთებს ისა მოკვდა? ამას გასაღები ხო არ გიყო? ეს მაგარ ვიძია, ძმა. კარტოფილზე ატევ მოვიდა? ბლუ ჩიზი ჩანს. აი როგორ კარგი, ბაგეტი 10-დან 9. ანუ დაჟე უნი გასინჯე შენ რა ბოლომდე არ არის მომზადებული. არა, გავითვალისწინე. კარფურში იყიდება ესეთი და ვისაც ფრის აქ air fryer-ის გემო პლასმასის და მართლა რომელიც გრძნობ იმ ჩინელის ხელებს, რომელმაც ააწყო. და იმის მერე არ გამომიყენებია. ფრი 10-დან 7. აი ეს მე მგონი ფრისაც არ დააწყო. არ იქნება შებრაწული. თევზი 10-დან 2. გახსენე მონდება? არა, ვიცი, რაც მონდება ცოტა. თევზი გიყვარს არჩილ. მაგრამ კარგად გამოიყურება სხვა. კი, არჩა. მოდი აიღე. ყრილობებს ვარიგებს ხოლმე, აი ალტუისტობა რა. ვაფშე ანუ ოთხი არ მინდოდა. აი, აიღე რა გინდა? მოდი შენი დარჩა ბიძი. იმას ის არის ხეკი არის მე მგონი. ხო ხეკი არის, აა. ეს რა ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. ოპა. იქიდან რას უნებინებდი? ის ლაზანია ესე. აი ეს მაინტერესებს ესეც. ეგ მგონი რა, არა არასდროს არ გამისმენს, მაგრამ განმეორებ რანდომი. რამე ჯამი ხო არ გინდა მაგისთვის მაგრამ? ნუ მოდი ბატონო. ხო, ხო? ჯამი არ გასკდეს მერე ეს, ცეცხლგამძლე უნდა იყოს. არ გასკდეს. აა, კიევსკი კოტლეტიც შეგდებული გვაქვს. ვა. მოიცა, ვიზუალით არ შევაფასოთ. მოდი არ შევაფასოთ ვიზუალით. მოდი არ შევაფასოთ. გადავივალ, მოდი არ შევაფასოთ აჩიკო. კრევეტები მან ნახე რატო დამალე. წყალი მოყვება ის თუ რა, ვიცი. არ არის შეჩემა მზათა. ოხ შენ აი. არა, შიგნიდან ის არის დე. მაგრამ შენ თუ კარაქი არა, არა, თონთხლო არის. ე, ის ცომის რა კარგად მოდის ნუ. ლაზანიას ეყო თუ არ ეყო შეჩემა? რამდენი ხანი აქვს? რავი, ერთი. დაიკარგა მთელი სითბო. მე ლაზანია არ მიყვარს ვაფშე, რო იცო. აი რაღა ის მირჩევინე. ლაზანიას არასდროს არ უყვარს. ლაზანიას მირჩევინე აჩმა. მეგობრებო, ბოგზე იწყება კრეატორი 2, კრეატორი. არ გაჩერდეს ბოგის პროექტი რა, საქართველოს ბანკის, რომელიც იდეაში იდება არ გაჩერდეს YouTube არხზე. არ გაჩერდეს YouTube არხზე ასევე უამრავი სხვა კონტენტი იდება. ეხა მაგალითად ჩვენ ვიყავით ბიჭები და ფეხბურთი გვათამაშეს. შეიძლება ეხა თქვენ იფიქრეთ, მაგრამ ძალიან საინტერესო ვითამაშე ფეხბურთი, კითხვებს პასუხობდი მე. მე და ჰიტა კითხვებს პასუხობდით და აჩიკოი უტყავდა. სამწუხაროდ აჩიკოს გამო წავაგეთ, იმიტომ რომ ვერ დაარტყა ნორმალურად. არა, არა, მართლა ვერ დაარტყა აჩიკო. არა, აჩიკო არ დადებულა? აა, გასპოილერეთ? მაშინ გეცოდინებათ წინასწარ რომ აჩიკომ წაასხა. მე ყველაფერი გავაკეთე, ანუ 40 კითხვიდან 42-ს უპასუხე და აჩიკომ წააგო, იმიტომ რომ ვერ დაარტყა ბურთს ფეხი და როგორ ვერ დაარტყა, ამას უკვე გადახვალთ არ გაჩერდეს YouTube არხზე და თქვენ ნახავთ ამ ყველაფერს. ნუ არ არის მზად, მაგრამ ამას თქვენ გაჭრევთ. აქეთა წაიღეთ. რა ხდება? ეხა დაიბრახუნებს. აბა მიდი, გასინჯეთ ესა, ვის უნდა? ჯერ მეორე ჩემი არის ეხა. ჯერ წამყვანმა დააგემო. ე ბიჭო, გასინჯეთ თუ. ჯერ არჩილ. რა მასალა დედა ყველაფერს ეგ ხო? ეგ air fryer ის რომ მეუნეოდა. მეტი რა გინდაო ეხა? 80 საათ არის air fryer-იო. მეტი რა გინდაო ბიჭო? რა მინდა დედა პლასმასის გემო რო აქ. გავს. ძალიან ხო, მაგრამ არ არის მომზადებული. ე. ანუ შენ მწვავ მხარეს ჩემთვის იტოვებდი შენ ამბობ. არ მოგიუჭათ ეს რა. ეს რომ კარგი შემწვარი იყოს, მაინც იქნებოდა. არა, გულობრივ ვერ არის. ნაგავია. აი. აი ხა blue cheese თითქმის არ იგზნო, ვაფშე არ იგზნობა blue cheese-ი. რატო ორეგანოები ვიყენე? ვაფშე ვერ მიგზნობ, მხოლოდ პიცა უჭამს. ყველის უფრო მეჭამს. ეგ რა არის? კიევსკაია კოტლეტა ნახვი. 10-დან 1. აი მართლა აი ეს აი ამ აი ეს ცოტა როგორც გავხსენით ზუსტად ეგეთი. აი ეს არის ნაგავი. Давай нахуй киевского котлета. აჩიკო, მე მგონი დღეს ოპა! წვენი გამოვიდა შეჩემა. მიდი, გამოიყვანე წვენი. გამოიყვანე წვენი რა, აღარ არის. გაწოდე, გაწოდე. არა ბიჭო, რაღაცა ყლეურად იყო. ეს არის. აი ეგ რაც არის, ყველი არ ადევს. იმენა არ არის ხა აქ ყველს. არ არის ეჩემ, არ გაგვიმართლა დედა რა. თან ღრაჭა-ღრუჭი გაუდის. გაგზავნე უკან. ეგეც ცუდია, რა. დაჟე ჩვენც არ გაგვასინჯა, ეგეც ცუდია. აუ ეგ როგორ იმენა უკან გაგზავნე, მართლა გეუბნები. 10-დან კი ორი. -10. რა ეს გაუშვას. აი რა კაია რომ თავის წმეებში დევს ეს რა. აი იმენა ბლუდა. ო ამან გაუხსნელზევე პლასმასის სუნი ამოიღო და. შემოხედა, შემოხედა, შემოხედა. ვა. რაზანი ესეთი უნდა იყოს? ხო. ბოლო უნდა იყოს. რა პომი? კრემყველი ხო არა აქ? რატო უნდა ჭამო? არ მესმის ბიჭო. ლაზანია, მე ესეთი ლაზანია არ მინდა. პესტო აქვს? პესტო აქვს, არა. პესტოთი არის, ხო? იმით. ახა, პამიდორი და ხორცი და ისო შეჩემა ეგა ჩაქაფულია. ხორცი არა აქვს ვაფშე? იმე ვაფშე არა. არა ვეგანური ლაზანია. ხორცის ნატამალი არ არის. კაი, გემო და იგივე ხორცი არა. 10-დან 7. ვა, მე ნახე. რა ტყუილად დაუბრახუნებ ეხლა რომ დავარტყა, ტყუილად დავარტყავ რა. ანუ რაღაც პოინტში გემოები არის რა, გასულ. აი რაღაც გემო გასდევს შეჩემა. აი ნორმალ, ანუ კაროჩე ლაზანიას ჭამა თუ გინდა ეს არ უნდა იყიდო. ანუ აი მოდი ეხლა ნუ ლაზანია ვჭამოთ, ლაზანია. ოპა, რაღაცა მორჩა? თუ პროსტო გავ. აუ, ალბათ რაღაცა ეს უნდა ამოვგუნგლოთ. მაკარონი ყველაზე არ მინდა კრევეტებს არა იმას შევჭამ შეჩემა ახლა. გაფიჩხინებული. ჰა? ალ დენტე კი მაკარონს შეჩემა რა. როგორ აკეთე? გარი არის. ო! ამათი დედის ყალეც არა არის ბიჭო. ჰა. აი ამ კრევეტის გარეშე ვჭამობ. ეს არ უნდა გაუგზავნო უკან აჩიკო. ნუ ტარახში. იმედის მომცემად გამოიყურება შენ. ესეთი ნაგავი არაფერი მიჭამია. 10-დან 5. არა, ნახე, სოუსი ძალიან კაი არის რა, ძმიშვილო. პროსტო ეს ვერ გათვალე შეჩემა, ეს ხმება სპაგეტი. ზევიდან რომ ეს არ ბიჭო, ეს არის შეჩემა იმისთვის, რომ მიკროტალღურში გააკეთეო ეწერა რა. მაგის შეფუთო სად არის? გამოაცხე შეჩემა შენ და. რაღაც ხო ტაფაზე შეგიძლია და air fryer-ში შეგიძლია მაგის მომზადება რა. პროსტო გერმანულად აწერს რაღაცა. რა აქცია არა აქვთ, რომ იყიდე ეს და მოყვება კოკა-კოლა ან რამე, თორე ისე ძმაო თუ არ მოაყოლეს, შენ შანსი არ არის რომ იყიდო რამესო. ე. ცოტა ხანია ეგ აქ მაგარ იმას არ. რაღა დაგვრჩა, აღარაფერი. აი ეს რაში გავაკეთოთ? ეს უნდა დაცალო მაშინ სადმე. ბიჭო. ცხელას რომ მოკიდე ძალიე ნორმალი პრობლემა არ არის. აი რაღაც ქალიშვილი ვიყიდე ცოტა, ხო? მეც მაგას ვამბობ. მერე? წეღან რატო დააგდე? ნუ ცოტა ცხელი იყო, არ მესიამოვნა და დავდე უბრალოდ. ეხლა მეწვის, მაგრამ არ დავდე. მკიდე, იმიტომ რომ მთავარია გონებას დააჯერო. სიცხე არაფერი არ არის, გარდა იმისა, რომ შეუთავსებლობაა. შეეთავსე სიცხე. მე ნელა დავდე, ეხლა რომ დამეგდო ნელა. ბიჭო, გრძნობ რომ რაღაცა მემართება, ესე რომ ვჭამე. ჩემ ორგანიზმში მიდის ტრანსფორმაცია, არ ტრანსფორმატორი. ის რაღაც დიდი ხანი გაქვს რაღაცა შე. ხო, არა, იმიტომ რომ ეს ძალიან კაი კერძი არ მინდა გაფუჭდეს აჩიკო. აუ, იმითი არ უნდა შეგეკიდო. რატო? დამწყისუნია შეჩემა. აი დამწყისუნი არ გესმის? არა, მესმის, აი ხა რო დაუგდე ყური ისმის, ისმის. ხო და რაღაც არ მოусმინო აი კიდე. ერთხელ ჩემმა ძმაკაცმა გააკეთა, იცი? როგორ გაიგო, იცი? სახლში მიდიოდა და გადაუხვია გზიდან და უცებ ესმის დამწვრის ხმა. გავარდა სახლში და რას ხედავს? სახლი იწვის ბიჭო. და ტიპი. წარმოიდგინე, ეგ ხმა რო არ გაეგო. აი მართლა გეუბნები რა. ეს იძახდა რომ სუნი მცემდაო, მაგრამ არ დავიჯერეო. ხმა უკვე რო გაიგო დამწვრის ხმა, მაგაზე წამოვიდა რა. ის დაიწვა. მართლა გეუბნები. და ეს იძახდა ვაფშე, რა პიშიო რაღაც გემო მაქვო და რა გემო მეთქი და ქარი იქნებაო. და რა გაიგე მეთქი და ჩავკბიჩეო, გაიგე და ეს ქარის გემო გაუგია და მერე ბევრს გადაუღდა იწვის ეს. არა, ვერ გადავა ეს ეს მოგხედავ შენ ჯერ. აქეთ არ დამთავრებია აჩიკო. აჩიკო, ამას პირდაპირ არა, არა, ამას პირდაპირ ვიძახი, რომ არ შევჭამ შეჩემ. არა, ეს კარდონი მოიწვა. ამას არა და რა კაი სუნი აქვს ჩემ. ვიცომ ჭამს. გასინჯე შეჩემა, პროსტა გასინჯე, რომ ხალხს უთხრა რომ არ ჭამე. არა, არა. ის ძალიან კაია. პროსტა შეიძლება ბიჭო. ჩემ ესეთ გემი არაფერ ბიჭო. გასინჯე. ჩემ არა არა. ხდება ხოლმე. ის არის უმი შეჩემა, ხორცი უმია. გასინჯე შეიძლება იყოს სასწაული გემოზე. იქ რო ჭამდით ხომ? პროსტა ხორცი. კაიროში რო ჭამ. არა შეჩემა. ბოლოს შენ ანუ გასინჯე, მე გიშლი. აი ეს ხორცი გასინჯე ხა, მე გიშლი, მე არ მინდა. ეს აი აწერია შეჩემა, თუ გაზმატებ, სიცოცხლისთვის საშიში. შეიძლება ბავშვებისთვის არ შეიძლება. რა შეფუთვა კი არა, ვაფშე არ ანახო ეგ შეჩემა, ანუ ინტერესი არა. ეს იყოს ვიზუალი. არა, გააჯმეინე შეჩემა, ხალხ უჩალიჩებ ხალხს. ვიღაცა შეჭამე მიდი აბა. აი გასინჯვას რა უნდა გასცემ? ხო და გაშინჯე მიდი აბა. მე გეუბნები რომ გასინჯვის გაც ამის დედა კი კატლიძე უარესია. რატო გადმოაგდე, ჰა, ძაღლო? არა! არა, ნახე ინდური გემოებია. ო, ესე წარმოიდგინე. ეს ნანახი გაქვს ფეხის თითებით რო აკეთებენ ხოლმე ყუთებს. ეგ უეჭველი მანდ არის გაკეთებული. ის კაცი ოძის ხო იცი? მე რა ჯუტაინ ჯამპანი. პროსტა გასინჯე მართლა. აი არ შეიძლება. არა! მიჩენია რომ იმ კაცს ფეხის თითი ულოკო მთელი დღე და გაუსუფთაო, ვიდრე ეს შევჭამო შეჩამ. ხო იცი აი ფეხებზე რო იფარებს ხოლმე ტილოს, ბუზი რო არ დააჯდეს. არა, ინდოელს გავუსწავლე. ინდოელს? ხო, მივმართოთ ინდოელებს, რომ თუ გინდათ. რა ყავს ეს ბიჭო არ შეიძლება, ეს არის რასიზმი აჩიკო. არ შეიძლება ეს. არა, გაუსწორდებად ყბაა შეჩემა. მართლა არა, მე მაქვს კულტურული შეუთავსებლობა, ვერ შევჭამ ამას. მინდა სწავლა ეს ხო აი. გაიგე, ანუ კულტურული შეუთავსებლობა, ანუ ვერ ვჭამ ფიზიკურად იმათ კერძებს, იმიტომ რომ არ მომწონს. კიდე პიში გაქვს, ხო არ ჩაინაცვლებდი გემოთი. აჩიკო. ჩემი აზრით უნდა გაგისინჯე. ჩემი აზრით არა, ეს რო გასინჯე. როგორ რა შეჭამა შენ დათო? შენ ზარო რა გინდა? შენ არ გაინტერესებს, სულ გაინტერესებს ხოლმე შე. მოდი აბა ნახე. არა, არა, რა არა, მოდი გასინჯე. ბიჭო, სულ ცუდ რაღაცებს რო გაჭრო რა. რა ცუდს გაჭრო? ხელი რო დაარტყა, მაგიდაზე მეტი სლობა იყო. უწყსელი გაბრაზება და წყელი. გვეძახის, მაგაზე არა. ხელფასი არ არის და სულ ცუდ რაღაცეებს გვაჭმევ და. ეგ რა კარგად დაიბრაზა. მე მგონი ამოსატრიალებელი. არა, ამოსატრიალებენ, აქ შეხე სუნი მოდი აქ, ჩემ თავს გა. ძალიან გიჟი. არა, წინიდან მოსულიყარ. ეხა სუნი. ჯასაბი სუნია. მოდი, კაი ეს არის ჭამე. პროსტა უმია შეჩემა ქვევიდან. არა, ქვევიდან ეხლა ეგ ფენოვანი სუნია ხოლმე ქვევიდან. არა, იმენა ეგ ეხლა დაიწყეს ფენოვნის ქვეშიდან შეწვა. ჩემ ბავშვობაში ვაფშე არ იყო ქვედაძირი. არც ვიცოდი რომ იწვებოდა. ა მე მგონი ის უნდა შეაგდო უკვე რომ დაიწყოს ნოლა. ეს სად შევაგდო შეჩემა თუ ის არ მომეცი. აუ დარჩა მთელი მიდიერი. ვინ გამოწოვა აქედან ჰაერი? ჰა? აი ამას გაჭმევთ სულ. მართლა აი ვაფშე ეს თავს არ შევჭამ? დავაი. არ შე რა. მე მგონი საკმარისი. ბიჭო, რა ფერი აქვს? შეკმაზულია რა. შეკმაზული არა, გამოკმაზული. ჩომა. ჩომ გემრია. 10-დან 10. თავისი შექმნილი რაღან არის. რა ჩემი შექმნილი შეჩემა? დასუნე, პროსტა სუნზე მიხვდები. ეს არის შეჩემა ძალიან გემრიელი. პროსტა ქვევიდან დააკლდა, იმიტომ რომ ბევრი ყინული ქონდა ბოლოს ტნეულს. აა, მოიცა შეჩემა, აუ. პიცა აყვა. არა, ხო. გემრიელია, მაგრამ ცოტა მომზადება უნდა გეკეთო. გემრიელია, მაგრამ ცოტა მომზადება აკლიაო. ტემპერატურით ის ვერ დავიცვი, ბალანსი, აჩიკო. აჩიკო, რა გიძახე? ეს არის ცომი. მაგრამ ქართულიც იყიდება ბევრად გემრიელები მართლა. და ეს არის ბიორკ. ტატუ რო არის რუსული ჯგუფი, ეგ არის ბიოლადუნაია. ორივე შეძლო ერთიანად რა. ეს ცოტა უნდა გაალღო რა, ეს როგორც კი გალღება წყალში უნდა გაალღო, გარეცხო, გადაწურო და ჩაუშვა შეგიძლია შეკრა. ძალიან გემრიელი ვეგანური საჭმელი გამოდის ვეგანებს. სულ მეუბნები ხოლმე, ხორცს აღარა ვჭამენ დღეს, ვეგანურია. ხო და ვეგანებს მივმართავ, რომ აი ერთხელ დამაფასეთ, რომ ესე გავაკეთე. მაგრამ კაი ვაგიუს ხორცს შეუდებდი ეხა ისე რომ გადავიგდებდი ხახაში. მე მგონი ფრის დააკეთე. კაროჩე ბაგეტი იყო კაი, დანარჩენი და ფრი რა. დანარჩენი არის ნაგავი ძმაო. ნუ ესე ალბათ საჭმელში გამოიყენო ეხა ესე არ უნდა გამოიძახო. ვაფშე შენ მე დაფიქრდი ხო ეს რომ ვოკისა იყო და ვოკისაა შეჩემა და ამას ეგრევე მზად ჩაყრი და მზა გაქვს ყველაფერი. ბიჭო, აეროგრილის მუღამი არა ყველა არ არის აეროგრილის მუღამი ეგ ბიჭო, გაიგე რა. შენ ხარ ინოვაციური კაცი, ოღონდ 4 წელიწადში ერთხელ ხოლმე წამოფრენები. აი 4 წელიწადში ერთხელ რამე რო გამოვა და იმას მიყვები. შენ ხარ შეჩემა ის ნუ ხარ მოუთმენელი, დააცადე ცოტა ხანი, ეხა უმი იქნება აშკარად. არა, შეჩემა. აი, რას იღებს, შეხედე, გალღობილი არ არის ჯერ. და წვენს გაუშვებს ეგ ბრინჯი თუ რას იზავს შეჩემა? ხო, მაგრამ ცოტა დაწყდი. რა ყალე ვაკეთებ, იცი ეს ბრინჯი ხო ზევიდან იყო. ვაფშე სიცხე არ აქვს და პოპკორნ ის ბავშვობაში იყო ხოლმე ხო იცი? რა იყიდებოდა ხოლმე რაღაც ეგეთი ბრინჯივით მიწევებული რაღაც. პლასმასიდან მზადდებოდა ეგეთ. ლაზანია მოგვიწონს. ლაზანია მოგეწონა ასე თუ ისე. ნუ აი რაღაცა შეჩემა. ეს ყველია ხო ამდენი? ბრინჯის ბატიბუტი თუ რაღაცა, ოღონდ ტკბილი იყო ხოლმე და სხვა რამე იყო ვაფშე. კონდიციონერი გავთამაშოთ, კომენტარები დაწერეთ. მე ავირჩევ. იმენა, აი მიკერძოებულად მე ავირჩევ. კომენტარები დაწერეთ, მიზეზი თუ რატო გინდათ კონდიციონერი. კი იცით როგორი კომენტარები უნდა დაწეროთ. იქიდან რამეზე გამეცინება, კარგა გულიანად და ის მოიგებს. და ეგეთ რაღაც აი ვიღაცები წერდნენ ხოლმე, რომ ძმა კონდიციონერი არა მაგ და ცხელა. აჩიკო, აი ეს არ მინდა, ძალიან გთხოვ, რომ თავიდანვე ცუდ მდგომარეობაში იყო. აღარ შემიძლია შეჩემა. ანუ პრობლემები მაქვს ორგანიზმში. გავსინჯოთ შეჩემა რა. არა, გავიგე შენ შეჩემა ის რამ აჩიკო, სიცოცხლისთვის საშიში არის ეს. ისე მოუთმენლობას რა მოუთმენლობა შე ბიჭო, აი. აუ არა, აი ბიჭო. მშრალი. მოკლავს ესა ჩემი. მშრალი. რატოა მშრალი? აი, სამაგეროდ ეს როგორი ცოცხალია? აუ დედა აქ მაგარ პრეზ ნაჟიმში იყო ნამყოფი შეჩი. თევზის პროდუქცია ვისაც გიყვართ, მოაჯვით და ჭამეთ. წელავ ეხლა. იმას არა, აქენა ვერც ეს ვერ შევჭამ. აი ეს გახსენი, მიდი შეჭმა. შეიძლება მარგალიტი იდოს. გასინჯე და არა, ეს არ მიყვარს რა, რას გავჭამ. ეგ არა. ესა მუხუდუა. ჰაერივით რო გადავარ და დაინახე. ხო არ ხადაო, ბიჭო. ეს არის აუ. ეგ კი გავახე. მე ვქეი ბოზის. არჩილ, მოდი აქ. მაშა, ეს არის ის მომენტი, როცა შენ უნდა იგემო. არა, შეჭემა უსვავდი იმებს. მოდი აქ მე ხო შევჭამე. გასინჯე ნებისმიერი, რომელიც მოგწონს ოღონდ. აი რომელი გიჭამია, ეს გიჭამია, ამას შეიძლება იცი რა იდოს? ზურმუხტი. აბა ჯერ გახსენი. შიგნით მაგაში თუ ლალის თვალი იდო, ლალის თვალი არის ჩემი. მაგითი ვერ გახსნი, ამითი უნდა გახსნა, მაგრამ შეიძლება თითი მოიჭრა. მე აბა. შიგნით რომ მართლა ეხა ის იდოს. აი წვენი სად იყო შეჩემა? ვა, ბაზარი არაა. მაგიტო ეტყობა ეგ მომზადდა. რა, დევს? მოდი აქედან. რა დევს? აბა მანახე შენ აგაო. მოიცა კადრში. ხო არ გადაო, მართლა დევს ბიჭო. ეს რა დევს? არა, არა, არ დევს არაფერი, არა, არა. მიაჭირე და მანგარი არ არის? აბა გასინჯე. რატო არა დევს ლალის თვალი? ყველა გულის არა ვარ, ერთი გასინჯე. წეღან შეჩო მეტი ვერ გაუძელი ძმაო. სამი ცალი მარცვალი ის ჩაიგდო, ბრინჯი შეჩე. არა, არა, ეს შევჭამე შეჩო. აბა ეს, აბა ეს შეჭამ, მიდი. აი ეს გასინჯე. აი, ოჰო. გას აჰო. აი ეს გასინჯე და მე მაგას გავსინჯავ. მიდი. მიდი. შენა მო ხო არ ჩავაფრთხე მაშინ. არა, შეჩემა იმას ვიძებდი, გიშერს. მიდი. მოდი არ გვინდა. მიდი, მიდი. მოაჭ, კადრში გასინჯე შენ. მაშინ არ ვიდეოებს აწერენ აჰა. გითხარი რა შეცდილი რომ შენა ვიცი რა. იმიტომ რომ სანაპიროდან არის წამოღებული. აღარ გააკეთე ხო გულამერეო გააჩვი რა. გითხარი რა შეჩემა რა. შემოფასოთ დღევანდელი. ნორმალური იყო. მე გამოვიძა, აუ რაღაცა იწვის შეჩემა გამორთი ეს დედა თორე ჩართული იმას დარჩება და თავისით არ გაითიშ რა, გადაიბუგება აქაურობა. აუ რა კარგად გამოიყურება. არა, იმენა, რესტორნის კერძი არის შეჩემა რო ჩახედავ. მაგრამ ეს კაი არის მართლა, აი ეს ძალიან კაი. ეს ხო ჭამე, მაგრამ ძალიან კაი იყო აჩიკო. დამიჯერე შეჭამე ეს, რომ მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, დაგემშვიდობებით. დიდი ბოდიშით ამ ვიდეოსთვის, არაფერი არ იყიდოთ ბაგეტის გარდა. მიყვარძართ, როგორ ხართ, კონსულტანტო, ამებს რო გაყიდი. ჩვენი ცოდვა შენთან არის. შემდეგ იქნება დაცის ვიდეო, ბოლოსთვის მოვიტოვეთ ეს, რომ ახლობლები გვიყურებენ ხოლმე ბოლოში და ვინები იყვნენ სტუმრად. ანდროს და ტაფსუნას შეუთანხმდით. ანდრო ტაფსუნა ბიჭო, მე და ვინა ვართ, შენ რა? კიდე ეგრე უნდა ვჭამოთ? აუ, ანდრო ტაფსუნას იმენა ამოვიდებთ იღლიაში შეჩემა, ის ვაფშე ერთი ხვრელი ახ უჯერა ხო არ გავაკეთოთ. სადაც პირდაპირ ნაგვისურნას ჩავყრით ხოლმე და გინდა გავსიკვდოთ ხოლმე ყველა ეგრე იყოს რა. რა შეიძლება. მე რა იქ რომ ამოვჭრა შეჩემა, უფუ, გამოაგდე, ყარე საჭმელი ფაქტიც არ არის.